ადვოკატ გელა ნიკოლაიშვილის ვარაუდით დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი ზაზა სოფრომაძის დაკითხვა შესაძლოა წლების წინ მისი სახელმწიფო სადაზღვევო ფონდის დირექტორად ყოფნის პერიოდს უკავშირდებოდეს. მისივე ინფორმაციით სამართალდამცველებმა რამდენიმე დღის წინ სადაზღვევო ფონდის ყოფილი თანამშრომლები დაკითხეს და მათ სოფრომაძის წინააღმდეგ ჩვენების მიცემა აიძულეს. შეხსენებ ზაზა სოფრომაძე გუშინ 4 საათზე სამართალდამცველებმა საკუთარი სახლიდან წაიყვანეს შინაგან საქმე და სამინისტროს განმარტებით იგი პროკურატურაში მოწმის სტატუსით იკითხება. სტრასბურგის სასამართლოში და ეს არის მითუფრო არჩევნებამდე ორი თვით ადრე პირდაპირ ზეწოლის განხორციელება პოლიტიკურ პარტიაზე. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად რომ ხელისუფლებას ჩვენი პარტიის და ჩვენი ძალის ეშინია. 170-ე მუხლი საპროცესო კოდექსის პირდაპირ ამბობს, რომ ადამიანი ბრალდებულად ითვლება მას შემდეგ იმ წუთიდან რა წუთიდანაც მათ აღუკვეთავენ გადაადგილების თავისუფლებას. მოგახსენებათ, გადაადგილების თავისუფლება ღამის 4 საათიდან აღკვეთილი ქონდა ბატონ ზაზა სოფრომაძეს და დილის 11-ის ნახევარზე აღმოჩნდა, რომ ის არ თურმე მოწმის სტატუსით არის და მოწმის სტატუსით იკითხება.